კურიოზული მომენტი გამოხსენდა ეხლა, სანამ გარეთ გამოვიდოდი, ვაგზალთან იქვე იდგენ ტაქსები. ანუ ტაქსების სისტემა არის იქ, რომ შეგიძლია გამოიძახო და შეგიძლია დაიჭირო უბრალოდ ქუჩაში, ხო. და ტაქსები იყვნენ და ამ ტაქსისტებთან მივედი წარწერით, ჩინური წარწერით, ჩემი სასტუმროს სახელით, იმიტომ რომ ინგლისური ცოტა ჭირს ხოლმე რა. აი მაგალითად პეკინში და შანხაიში შედარებით არ არის პრობლემა, მაგრამ მაინც ესე უფრო პატარა ქალაქებში ჭირს ხოლმე. ინგლისური ჯობია, რომ ესე ჩინური. პირდაპირ უნდა აჩვენო ეს მინდა. და ეს წარწერა ვაჩვენე და ერთ-ერთი ტაქსი მცხოველი მეუნება რაღაც მიზერულ თანხას 3 დოლარს თუ 4 დოლარს წამოდიო და წაგიყვანო მეო. და ხო რამოდენიმე იდგენ და ერთ-ერთმა დაიწყო ცოტა ისეთი უკმაყოფილო საუბარი რა სხვებთან. აშკარად შეამჩნია, რომ ხო ხო, ნუ უკმაყოფილება გამოხატა რა და მომმართა მე, რომ ამათო დაანებეო თავიო და წამომყევიო მეო. და ნუ ეხა უცებ ვერ გადავხარშე რა ხდებოდა, მაგრამ იმდენად სანდოთ მეუნებოდა ეს მე წამომყევიო, მეთქი ბოლო-ბოლო სად წამიყვანს მეთქი წავყევი და როგორც კი გამოვედით ვაგზლიდან მაჩვენებს აი ის არისო შენი სასტუმრო. და იმას 4 დოლარად ვიყავდი ხო? და ჯობიაო ესე შენითაც შეგიძლიაო მიხვიდეო და.